ამ ვიდეოში მინდა ვისაუბრო იმაზე თუ როგორ აღვიქვამთ რიცხვებს. საკმაოდ საინტერესო ტესტს გაჩვენებთ ჯერ, ოღონდ ესე გულახდილად უნდა გააკეთოთ და შემდეგ გავარჩევ იმას თუ რატომ მოხდა რაღაცა, რაც წესით დარიგით უნდა მოხდეს ამ ტესტის გაკეთებისას. მოკლედ, წარმოიდგინეთ რომ აი ეს არის რაღაცა რიცხვი ღერძი და თქვათ აი აქ სადღაც არის მილიონი. აი აქ არის მილიონი. ესე იგი, ეს არის მილიონი. უბრალოდ ძიმებით გამოვყავი რომ კარგად ჩანდეს. ოღონდ აქ არის 1, ანუ აქედან ვიწყებთ. ამას იქით რა არის არ მაინტერესებს. ანუ მაქვს ესეთი მონაკვეთი, საერთოდ მოდი წავშლი პრინციპში. ზედმეც არ მინდა. აი მას მოუშლი არ მინდა. აი ესეთი მონაკვეთი მაქვს და ვიცი რომ აქ არის 1 და აქ არის მილიონი. ახლა მაინტერესებს ესეთი რაღაც. აი დახაზეთ ზუსტად აი ეს ფურცელზე. ოღონდ მართლა გააკეთეთ, საკმაოდ საინტერესო. დახაზეთ ეს ფურცელზე და რომ დახაზავთ, როგორც კი ვიტყვი მე რა უნდა გააკეთოთ, ეცადეთ რომ მაქსიმუმ 3 წამში გააკეთოთ ეგ. მოკლედ, რომ დახაზავთ ამას, მონიშნეთ აი ამ შკალაზე სად უნდა იყოს რიცხვი 1000. ახლა საინტერესო ის არის რომ ალბათ უმეტესობა, ასე ყოველ შემთხვევაში მე თავიდან ესე მინდოდა, ავტომატურად დავით სადღაც აი ეგ მოვნიშნე 1000. შეიძლება ბევრს ასე არ მოვიდა, უფრო კარგი იქნებოდა ვიღაც მყოლოდა აქ ჩემთან ერთად და იმას გაეკეთებინა და დემონსტრაცია იქნებოდა კარგი. მაგრამ არ აუშავს. ესე იგი, სავარაუდოდ ბევრმა აქ მონიშნეთ 1000. ნუ შეიძლება ზუსტად აქ არა, შეიძლება ზოგმა აქ მონიშნა, შეიძლება ზოგმა უფრო მარჯვნივ, არ ვიცი. მაგრამ სინამდვილეში ახლა მოდი დავფიქრდეთ. აქ არის ერთიანი და აქ არის მილიონი. ანუ ამათ შორის არის წესით დარიგით მილიონი რიცხვი, ხო? ნუ მთელი რიცხვი. ახლა მე თუ მაინტერესებს 1000 სად იქნება? ეს იქნება მილიონის, ანუ 1000 რა არის? 1000 არის მილიონის მე-1000-ი, ხო? 1000 არის მილიონი გაყოფილი 1000-ზე. 1000 მილიონის მე-1000-ია. ანუ ამ მონაკვეთის მე-1000-ი უნდა მოვნიშნოთ, თუ გვინდა რომ აღვნიშნოთ სად არის 1000, რომელიც იქნება იმდენად ახლოს ერთიანთან, რომ ვერც კი განვასხვავებთ თვალით ერთიანისგან. ნუ შეიძლება უდრამ განვასხვავოთ. მაგრამ საქმე ის არის, რომ წესით დარიგით 1000 არის აი აქ სადღაც. ვერც კი განვასხვავებ, იმიტომ რომ ამ მონაკვეთის მე-1000-ია. შედარებისთვის რომ კარგად აღიქვათ, რამდენად განსხვავდება აი თუნდაც აი აქ რომ აღგენიშნათ მაგალითად 1000, რამდენად განსხვავდება ეს ნამდვილი პასუხისგან. ეს რამდენი არის მთელი აი ამ მონაკვეთის, მოდი ამას ვნახავ. ესე იგი 1, რამდენად ასეთ ამბიჩი მივალ აქ? 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10 და ნუ დაახლოებით 10 კიდევ. ესე იგი, მე მივიღე მე-20-დი. აი აქ რომ მომენიშნა, ან ვინც აქ მონიშნეთ 1000, მიიღეთ მილიონის მე-20-დი. უნდა მოგენიშნათ ამ დროს მილიონის მე-1000-დი. ეხლა საინტერესო რა არის? ანუ რატომ ნიშნავთ აქ მაგალითად 1000 და არა იქ სადაც უნდა იყოს, აი აქ დაახლოებით. ანუ ის ადგილი სადაც ვერც კი გავარჩევთ ერთიანისგან. იმიტომ რომ სინამდვილეში რიცხვებს ადამიანები უყურებთ ეგრეთ წოდებული ლოგარითმული შკალის მიხედვით. და მოდი სანამ მაგას კარგად ავხსნი, აი ესეთ მაგალითს ვიტყვი რომ 1-სა და 2 შორის განსხვავებას მიჩვეული ვართ რომ არის დიდი, იმიტომ რომ ნუ 2 არის 1-ზე 2-ჯერ მეტი, ხო? ანუ 2 არის 1-ზე იმდენით მეტი, რამდენსაც უდრის 1. ანუ 2-ჯერ მეტია. მაგრამ ამ დროს 9-სა და 10 შორის განსხვავება თითქოს არც ისე დიდი არის. არა იმიტომ რომ 10 - 9 1 სტოლი არის და უბრალოდ არა იმიტომ რომ პროცენტულად განსხვავება სიმცირე. იმიტომ რომ როცა ვფიქრობთ რიცხვებზე, არ ვფიქრობთ აი მოდი რიცხვით ღერძზე როგორ იქნება ამათ შორის მანძილი და 1-სა და 2 შორის და 9-სა და 10 შორის თანაბარი მანძილი არის. მაგაზე არ ვფიქრობთ. ვფიქრობთ უბრალოდ იმაზე, რამდენჯერ განსხვავდებიან რიცხვები ერთმანეთისგან. აი ესე შეხედეთ ახლა, რომელ რიცხვებში უფრო დიდ განსხვავებას ხედავთ, თქვათ 1-სა და 10 შორის თუ ან 0-სა და 10 შორის თუნდაც, თუ მილიონსა და მილიონ 10-ს შორის. ანუ მაგის თქმით, მილიონსა და მილიონ 10-ს შორის განსხვავება არაფერი არ არის საერთოდ. და ამ დროს 1-სა თუ 0-სა და 10 შორის განსხვავება დიდია ძალიან, ხო? ახლა რატომ ვამბობ ამას? იმიტომ რომ სინამდვილეში ადამიანის ინტუიცია, ასე ვთქვათ, ადამიანი როგორც უყურებს რიცხვებს და რეალურ სამყაროში როგორც ადარებს რაღაცას ერთმანეთს, არის საკმაოდ განსხვავებული იმისგან, რაც აი აქ შეიძლება ნახოთ, როცა ანალიზს ვატარებთ და უყურებთ დაკვირვებით და ზუსტად ვითვლით სად რა არის და როგორ. ამისი ძალიან ესეთი კარგი და ლამაზი მაგალითი, ჩემი აზრით, არის ნოტები. აი მაგალითისთვის რომ ავიღოთ, აი აქ არის დო. და 1 ოქტავის მერე აქაც გვაქვს დო. ახლა იფიქრებ, რომ ნუ ესენი არის 1 ოქტავი, მოდი აქაც დავწერე, ეს არის დო. ესენი არის 1 ოქტავით დაშორებული, ხო? ამათ შორის არის რაღაცა მანძილი, აი აქ. აი, ამათ შორის არის რაღაც მანძილი, აი ესე, ხო? მანძილში რას გულისხმობ? რაც უფრო მარჯვნივ მივდივართ პიანინოზე, მით უფრო და უფრო მაღალი ნოტებია, ანუ
სიხშირე არის მით უფრო და უფრო მაღალი, რაც უფრო მაღალი ნოტი მით უფრო მაღალი სიხშირე აქვს, რაც უფრო დაბალი მით უფრო დაბალი სიხშირე აქვს, ხო? ეხლა იფიქრებ რომ, კაი, კი ბატონო, აი თქვათ აქ დოს, თქვათ ამ დოს სიხშირე თუ არის 300, ამისი არის 600 მაგალითად, ანუ ზუსტი რიცხვები არ არის ეს, მაგრამ არ აუშავს და ნუ მე რეიტყვი რომ ალბათ აი ამ დოსა და აი ამ მომდევნო დოს შორისაც იქნება ასეთი განსხვავება. მაგრამ სინამდვილეში ასე არ არის. სინამდვილეში აი ამ ორ დოს შორის განსხვავება სიხშირეებში უკვე არის გაცილებით მეტი. ანუ აი ეს დო ორჯერ უფრო მაღალი სიხშირის რომ არის ამ დოზე, ეს დოც ორჯერ მაღალი სიხშირისა ამ დროზე. ანუ აქ დოზე, ანუ აქ განსხვავება არის 300 ჰერცი, ჰერცი არის სიხშირის საზომი ერთეული და აქ 600. ანუ საერთოდ არ ვართ მიჩვეული იმას ჩვენ, რომ რაღაცები ვადაროთ ერთმანეთს, ანუ უბრალოდ არ უფიქრდებით იმას, სინამდვილეში რანაირად განსხვავდებიან რაღაცები და რადგან უბრალოდ აი ესე თანაბარი დაშორება არის პიანინოზე კლავიშებს შორის, გონია რომ სიხშირე თანაბრად იქნება დაშორებული. სხვათა შორის მარტო სიხშირე არა, ხმამაღლობაზეც ასე ვართ. ანუ მაგალითად განსხვავება იმას შორის ახლა როგორ ვლაპარაკობ და ახლა როგორ ვლაპარაკობ, ეს ჩვენ გონია რომ არის წრფივი. ანუ გონია რომ რაღაცები ისე განსხვავდება ერთმანეთისგან, როგორც აი თქვათ აქ 0 რომ იყოს, მე აქ 10 რომ იყოს, მე აქ 20 რომ იყოს, აი აქ 40 და ასე შემდეგ. არა და სინამდვილეში განსხვავებასაც ხმის სიმაღლეს შორის ვაფიქსირებთ ლოგარითმულად. ანუ ლოგარითმული ფუნქცია არის, რომ ნახოთ აქ აი დეციბელები იზომება სინამდვილეში ლოგარითმებთან აკავშირში და არა უბრალოდ რაღაც წრფივად რიცხვებთან. მოკლედ, იმის თქმა მინდოდა რომ აი ეს ტესტი რატომაც ასეთი არის და რატომაც გაფიქრებინებს რომ აი ხო 1000 აქ უნდა იყოს ძალიან ახლოს მილიონთან და სინამდვილეში საერთოდ არ არის ესე ახლოს. არის ის რომ ჩვენ ინტუიციურად არ უყურებთ რიცხვებს ისე, როგორც ისინი მართლა არიან, უყურებთ იმის მიხედვით რეალურ ცხოვრებაში რა როგორ გვინახავს. შეგვიძლია ესეთი ახსნაც მოუძებნოთ, ნუ ცხადია არა მკაცრი და უფრო ინტუიციური, რომ 1000 არის 1-ზე 1000 ჯერ მეტი და მილიონი არის 1000-ზე ისევ 1000 ჯერ მეტი. და რაღაცნაირად ეგ ინტუიცია განდომებს, ასე ვთქვათ, რომ აი აქ მონიშნო ეგ ყველაფერი და არა ისე როგორც სინამდვილეში არის.